ძალიან მადლიერი ვარ უფლის, რომ ამ ყველაფერს მატარებს. Вот так. მე Do you hear my voice shake გაუწიება step by step და თუ კი გესმის ჩემი ხმა. გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ. ძალიან დიდი ხანია არ დამიდია არაფერი YouTube-ზე. ეს ჩემი ძმები არიან. ვართ კორეაში და მივდივართ დედაქალაქში. ხო და რავი, ვნახოთ რა გამოვა. თუ უყურებთ, ესე იგი გამოვიდა ვლოგი და რამე საინტერესო შემოგთავაზებთ. ბევრი ისეთი რამეა, რაც მოკლედ, ეს არის ნიკიტა ბელარუსიიდან, ეს არის აზიზა უზბეკისტანიდან, ეს არის მალოი ყაზახსტანიდან ეტოში. და დავიმგზავრეთ, ვნახოთ რა. სალამ ალეიკუმ. რუსულად ვლაპარაკობთ, ჩვენ შორის არ არის რაღაც ისეთი, რომ ნაციონალური დვიჟენიები იტოვში რა, ყველა მეგობრები ვართ და საერთო ენას რუსულს ვპოულობთ, რომლითაც ვლაპარაკობთ, ამიტომ რუსულს თუ გაიგებთ, ჩვენთან მიღებულია, მოკლედ. ეხლა მოვედით მატარებელში. სალამ всем салам достойным пацанам. წავედით. აი ამით მივდივართ. აი ესე დგას ყველა ერთ ზოლში რა. სულ ერთი ზოლით შედიან. წესრიგია რაღაც არა ამქვეყნიური. აი ეს დისტანციები. 4번 열차는 10시 29분에 서울로 가는 KTX 120 열차입니다. 열차부 출발하시 승차하시기 바랍니다. რა ნიკიტას ფეხი აქვს მოტეხილი. რა? Я, братан, ну. Подожди, я посмотрю план. А, звезда может проходить. 열차 출발하겠습니다. 열차 내리선 안쪽으로 물러서 주시기 바랍니다. მეტი ქარი, ჩემი სტილი უფრო ცხელი ვიდრე მეისტარი. ვიცი როგორ უნდა გავაღიმო დედოფალი. ვარ ჯადოქარი და აჰა შენი საჩუქარი. მშვიდი ვარ და ჩემი ენა ტკბილად მოუბარი. მისტიურად ლამაზი ტალღები ბობოქარი. მერი ჯეინი ხარ ჩემი მე ვარ წებოვანი. ჩემი მუსიკა მეტი ნახტი მემუარი. ბევრი იტყვის ვიცნობო მაგრამ ვარ იდომალი. ჩავიფიქრე სულ. მოკლედ მოვედით მეგობრებო. დიდი ხნის მგზავრობის შემდეგ, არა, დიდი ხანი არა. დაახლოებით ერთი ეხლა უნდა მეთქვა დაახლოებით ერთ 5 საათი მეთქი, მაგრამ 2 საათ ნახევარში ჩამოვედით. ავტობუსით უნდა ყოფილიყო ეს გზა დაახლოებით 6 საათი. Дай мне что-нибудь сказать на грузинском. скажи, გამარჯობათ მიყვარხართ. გამარჯობათ. მიყვარხართ. მიყვარხართ. შიკლერ. ეს იცის იმენა გიჟივით უბერავს ბოზიშვილი. უი, ბიჭო. წავედით იტოში რა. განახებთ ეხა. რიმი აქ დამღავ ნიკას გულები კომენტარებში იმენა საღო. всё, მოვედით იტოში. განახებთ ეხა ქალაქს. ვითარებებს, ჩემი აზრით ყველა გამომწერი გაიზარდა ისე რომ ცენზურას დიდად ყურადღება არ უნდა მივაქციოთ და რიჟი! წავედით. ეს ჩემი მეგობარი. ამხელა ის არის ეს აეროპორტი არ გვაქვს ამხელა ისე სხვათა შორის. ხო და შევხვდით მეგობარს, ჩვენს ძმას ზახარ. Да, это он. ხო და ეხა გავალთ. Блин, нормально. უბრალო ემოციები, როგორც კი გადიხარ, რა ხდება? მოკლედ ესეა რა. ასწორებს მაგრად. ეხლა მოგიყვებით გეგმების შესახებ. მოკლედ მეგობარს შევხვდით, რომელიც დიდი ხანია არ გვინახია და ეხლა მივდივართ, დავბინავდეთ. და ნახოთ რა მოხდება. ერთი ყველაზე ვაუ, ფლეში ჩაერთო. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი რაღაც, აი ესე მიწაზეა, წითელი ფერი გადასვლამდე. აი ეს გამოიყურება. ესე. აი სადღაც გულაობენ. და ესე რა. А здесь просыпется сразу. ფლეშ. В рабочее время. ეს აზიზაა, ჩემი ძმაკაცი. აა, ლეგენდარული 7-Eleven. იო. ოპა, გამტვრანდა, ნახე, წავედით, ე. Today, legendary day. Today, smash, brother. Today, smash. Ion, Brooklyn, or Moscow. Section guys. Doesn't matter. Doesn't matter. Send me location. Send me message, like location. Like location. I'm gonna Where you want? მოკლედ. რამე საინტერესო როგორც კი გაიჩითება. ეგრევე განახებთ და ეგრევე გაიჩითა საინტერესო სექს ბომბა გაიჩითა. სექს ბომბა გაიჩითა. ძმებო, მოვედით. აქ ვრჩებით პირველი ღამე, ეს უცებ ვიპოვეთ. უცებ სწრაფი რუმტური და ოთხი კაცი ვართ, ოთხი სატოლია. ესე. ეს ჩემი ბაჩიებია, აუცილებლად. ანუ ეს დამიფიქსირე. სპორტსმენი ათოს. ხო და we going to outside. Сейчас все будет, красота. И в окно улетел. Артур, покажи, как надо. Иди, мама, не порть кадр. Вот так, вот так вот. Учись, малолетка, давай. Молекула. Нормально, нормально, нормально. Захар, теперь ты. Захар. Хорошо, хорошо. Азиз. Ну, давай. У меня только нога. Что у тебя? Телефон. Давай в руках. Азиз слился. Да. Заткнись. Тише, тише. Да это когда холодная вода, блин, перестает подаваться из крана. Кого сейчас нас? О, ну понятно. Почти. Долбоёб, это не твое, больше не делай, будь менеджером, да. ეს ვიპოვე. დავტესტავთ ჩემთვის. უ, დედა. ეს პიზდეცია. სწრაფი ჩართვა იყო. ჩემზე გიჟი გაიჩითა. Артур, он открыто проводит. Артур, к носу ему. Сука, у меня гипс казённый. ანუ ნოს. და Пацаны, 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 где Давай, все, не бойся. Давай, давай, давай. გარეული პატი. Ладно. Давай двумя вот так вот. Давай, давай. უყურეთ. Подожди, дай я тебе сделаю. Не, нихуя мне никто не сделает. Вот если попробуй. А, не, я, не я. Дай я тебе сделаю. Дай я тебе Дай сиську. Если я на твоей сиське сделаю, тогда я тебе дам. Не, я сок, ты мне сок уже сделал, да? Давай, дай сделать на сиське. Да, я сделаю тебе. Стой, стой, камеру поправим. Давай на сиське сделаем, по-братски, ну. А, укусила, сучка. ეს როგორ გავთიშო? А, реально укусила. Честно, уже почувствовал. Даже не нежно. Потому что ты пиздец какой-то. Да, ладно. Ты чё вытащил? Чё я вытащил? Артур сказал, что, по-моему, если Назизу это сделать, то Азиз потом ему тоже сделает. Да. Делай, брат. Давай, давай. Сначала вообще похуй. По уровню. Давай, давай. Да, конечно, похуй. Давай, Куда давай. надо нажимать? На это? Да, да. А, вместе? Батарейку убрал? Какой А, нету батареи? Есть. Я ничего не убрал. Чувствую отсюда, что батареи нету. Посмотри, даже отсюда вижу. Батареи нет. Где батарея? Я не знаю, брат. Эх ты ж. Смотри. Еще говорит, не боюсь. Говорит, не боюсь. Не боюсь. Делай, делай. Батарею достань. Давай, на. Да. მე ვარ. და რუქი. Блядь, нахуй я Что ты боишься, блядь? Вообще, че? სინელი. Стой, вот чтобы я не въебался. А, сначала обычный так. Бля. Там на камере видно? Да. Да, вот оно. Сука, делай, делай, делай. Она потом держит. Делай, вот так, делай. Я хлеба. Фу, бля. Делай, делай. А вот она, вот она. Да, делай. Разбудилась. Есть? Было? укусила? ბრატვა, გამოვიცვალეთ და მივდივართ სასეირნოდ, საჭმელად. წვიმის ტყე. წვიმის ტყე. ხო და წინ რა გადახვდება? ჩავაგერთო. მოკლედ. Очень много иностранцев. ამანდას ისე ათვია კვლევ. Смотри, у нее такая же краска, как у тебя, только краска. ხო და მგონია რომ ეხა არ ჩამორჩებით რა. გავიჩიტეთ ესე ფოტო სტუდიაში. Где? ეხა ფოტოს გადავიღებთ. კორეაში ესეთები მოდაშია. გავაკეთებთ. აი რა. არ მოიცა. Вау, вау, это хороший, да. Чё вы? Только одну? Нет, блядь, какой четыре? აი ფოტოები. What the fuck? Предложение не даст сделать сейчас. Time I reach you, get me low. Anytime I seek you, let me know. But I planted a seed, just let me grow. I'm on my knees while I'm cause I don't wanna lose you. I got my arms all spread. I hope that my heart gets fed. Better prep, girl. ეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მაღაზიაა კორეაში და კოკა-კოლის სტილში. В честь чем? В честь чем? Скажи, Захар. В честь чем? Скажи. В честь чем? Шишема, да, шишема. Шкле. Шкле. На грузинском что знаешь? А? На грузинском что знаешь? Шкле. Еще? А, шишема. Шичем. Ой, бач. ხო ხვდები. ხო, აი, წარმოიდგინეთ, გაქვთ არჩევანი ეს და ეს. ეხ კომენტარებში დრო ნახეთ რა დროზეა ეს ვლოგში და დაწერეთ რომელს ირჩევთ. ამას თუ ამას. მე ამას ვირჩევ. მოკლედ, შემოვედით აი ესეთ ბარში, სადღაც ლისპირო გვეჭირ. ხო და აი რა ხდება მენიუში. აი, სუმპინცია. კიმპინჭაო. ესეთი ბლა, ფლეშ не хотел. მგონი დავამატეთ. ვნახოთ, დავაგემოვნებთ და თვალებია. განახებთ როგორ გამოიყურება აქ მაღაზიები. ის ჩვენ ვართ. აიო. დავაი. სხვათა შორის გვიანია ერთი ხამის 3 საათია და აუ. აია მე მომწონს. ეტყობი. ტილიჩქებს. რა დერსკია აქ რა. რაღაცეები მქრინჯავს, მაგრამ Hello. ეს მეგობრებო, ცოტა ძალიან შეხურებულები ვართ, ჩვენი პატარა მეგობარი იაგერით. არასდროს ულანებს მოგმართოთ, რომ არ დალიოთ. უბრალოდ სიტუაცია და საშუალება მოითხოვდა იმისთვის, რომ აი ესე პატარა კოქტეილები გაგვეკეთებინა და გვევლო ქუჩებში, იმიტომ რომ აზიზას დაბადების დღეა და მოკლედ ყველაფერი დასტოინათ მშვიდობით. ეს ჩემი ძმა და ძმაკაცი. თქვენ კი იცით ძმაკაცის მნიშვნელობა რა არის და ეს კაცი ამ ხალხს შორის ერთადერთი ჩემი ძმაკაცია იტოქში რა. დავაი. სтой, хуй, стой. რა ყლე არის ამის? Как мужчина кричи. Я уже всё из кричал. Вот. Оп, так. Корону надела. დილა მშვიდობის მეგობრებო. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის დილაა. გავიღვიდე ყველაზე ადრე და მივდივარ ვიპოვო ყავა. სხვათა შორის კორეაში ყველაზე ხშირი რაღაც არის ყავის მაღაზიები. ცოტა კამერასთან ურთიერთობას გადაჩვეული ვარ. თუმცა რავი, ვცდილობ რა. ხო. ძალიან ისეთი ფრიკი ამანდას მოძრაობს. თუმცა ჩვენ ეს არ გვადარდებს. ვიპოვე ეხა მაღაზიას ან კოფეტერიას და რომ მეჯახი კომატებში. და ჩაგერთვებით რა უკან რომ მოვალ. დღეს გვაქვს გეგმაში ესეთი რაღაც. ვინტაჟებში უნდა შევიდეთ, ვინტაჟურ მაღაზიებში. საშოპინგო ცოტა და მერე გვაქვს დაჯავშნილი სასტუმრო ბასეინით. ანუ კიდე ერთი ღამე ვართ აქ და ხვალ დილით უკვე ვბრუნდებით ჩვენს ქალაქში სამსახურში. ხო და ხალხი მაკომპლექსებს ცოტა, მაგრამ კაი. წავედი რა, განახებთ რა, დღესაც ჩემთან ერთად ხართ. Peace. მოკლედ გამოვედით ბანდა და მივდივართ საჭმელად. 3 საათი გვაქვს ჩექინამდე სასტუმროში და მერე დავბინაოდებით სასტუმროში. ეხა ჩორთო მუსიკას და კარგი ვაიბით გავატასავებ კორეის ქუჩებში. გაგიმარჯვეთ ძმებო. არავის გული არ არის ჩემი ჰოსპიტალი და ჩემი მენტალიტეტია ჩემი საწუნდარი. მალავ ძალას ოვერსაიზებში, სხეული მოხატული შენ ვერ ხედავ აქ მაგ თავში. ჩემი სქილებია მიღმა უცხო ბანაკებში. დრო მოვა და გამწვანდება ისტორია ბანკში. ვერ მაპირვებს სიმდიდრე ვიბრძენი მომავალში. პოტენციალი გონება რუკა კიდე სახლში. გეგმიური ნაბიჯები ახლავს ვზივარ ნავში. ამ შტორმს თუ გადავურჩი აღარ გიცდი მშვიდობაში. Right now, I'ma do it right. ჭამეთ ძალიან გემრიელად. ეხლა დავდივართ და იმენა ტყვეები იმდენად ლამაზი და სასიამოვნოდ ჩაცმული საზოგადოება დადის. აი იმენა ვტკბები ძალიან მაგრები არიან იტოქში. ვაფშე სხვა გალაქტიკა აქვთ, თავისი აქვთ რაღაც. ყველა ძალიან მაგრა გამოიყურება, დაჟე ის ტურისტი, რომელიც აქ ჩამოდის, ისიც საკაიფოდ გამოიყურება რა. და ძალიან ასწორებს აქ. ვეცდები, რომ რაღაც კადრები ისეთ გავიღო, სადაც გამოჩნდება ხალხი რა. Copyright-მა გამარჯობაო. ეს არის Nike-ის ვინტაჟური რაღაცეებია აქ. ძალიან მაგარი, რამხელა სწორია, პროსტა ნახეთ და სულ ვინტაჟია. ანუ იო. სულ ეს არის იტოქში, ვინც ერკვევით იცით. მოკლედ ეს ვიპოვე, აღმოგვაჩინა და. მგონი ცუდი არ არის, მაგრამ ზოგადად თბილისელებს შავისკენ გვაქვს მიტრიკილება, ამიტომ შავი თუ გაიჩნია უკეთესი იქნება. 29 4. Вот ты меня зашел. Вот эта тема. Бля, это что, Adidas или что? Nike, bro. А, ну, они не маленькие? Ну это девчачьи вообще. გოგოსია იქ вообще. Вот Next one. Такая эмблемочка не ასი და იმენა მატყლის და მატყლის. О, Bro, это еще лучше. Это стандарт просто, понимаешь? აქ არის ესეთი კამერა, რაშიც ვიყურები და ტელეფონს აქ მიდევს იდაში რა. ჰა? სტანდარტნია კი და კაროჩე, ნუ ზურა. არ მაკვირვებს ტიტოში რა. მართლა კარგი ლიმიტირებული Nike-ის ვინტაჟური კურტკები მაქვს. Adidas აქვს ბევრი ნაჩუქარი ჩემთვის და Здесь что, никуда не выходит? ორი მხარეა ტიტოში მაქვს. ო, ეს მომწონს. ეგრევე. Прикольно. Цвет внутри вообще не. აუ, რა ძალიან რეპერულია რა. ეს რო არ მეჩენა, არ შემეძო. მეორე მხარეც აქვს ამ კურტკას. პროსტა ეს ისეთი მხარეა, რომ რაღაც დიდად არ მი. О, прикольно. Ну прикольно, я вижу. ბიჭო, მგონია რომ copyright დამადებენ ტიტოქში რა. Why the basement? Why we got good shit, don't embrace it? Why the feel for the need to replace me? You're on the runway track from the good. I'm only painting a picture, telling where we could be at. Like the heart in a dash where it should. You done gave it away, you had it till you took your pen. But I... მოკლედ გამოვედით მეგობრებო, ნიკიტა მიკიტა რაღაცეები. მეც ვიყიდე. О, купил! ჯიშ შოპში. ხო და ეხლა მივდივართ სასტუმროში, რომ დავბინავდეთ. და ბავშვებს დანახებთ ვითარებებს. ეს გამომყურება მე. ნახოთ დაიძრას. ვაგონებისგან ვაგონებში გადავდით. ხმა არა აქვს. ის ეს რომ კაცად დარჩეს მართლა სასაცილოა ვინც იძახის დღეს. ცხოვრება რომ რთულია და შეგვაშინებს ეს. მე მაქვს ჩემი უფლებები და ვატრაგებ სახლში. ჩემი პირადი სივრცე კი არა სკამი თავში. შენ არ იცი რას შვებოდა კარბიტი და წყალი. მამამ ავტომატი მათხოვა მოვიდა მთვრალი. პატარებს ჭამა გვინდა ჩაქრა ფეჩი მანქანის ფანჯარას შევაყარე და მსხვრეული სვეჩი. შენ არ იცი რაზე მიდის რეჩი. ამიტომ ეს სიმღერა შენთვის ვაფშე არ იქნება ქეჩი. შენ გაცვია სხვის იმერში ძველებს ვაფშე ყრი. ბევრი ძველს მანებს და ეს არის მეტროს ერთ-ერთი გაჩერება. ანუ ვარკეთილის მეტრო. რა მასშტაბებია გავა. ბიტოქში ერთი საათია გზაში ვართ რა. და ზღვის მოვედით იმხელა ამ მეტროს გზები, რომ ცოტა საშიშია, ოღონდ მართლა. ისეთი ტიპი რო არ ყავდეს, ვინც იცის, უეჭველი დაიკარგები რა, უეჭველი. ეს მომენტია, რო საერთში რთული გზა რა და მარტო ხარ. მაგრამ ფაფელურად ვაჟკაცურად. აი ამ სასტუმროში მივდივართ. აი იქ აუზი. А здесь вот это твоя комната. დედედედენ და ჩვენი ნომერი. ფეხზე გავიხადოთ. Сейчас будет самое интересное, что здесь. Что здесь? Всё включилось. А, вот они есть кровати. Я наверху. Вот они отдельно. აიო. Не, нормально. Поместимся. Круто, круто. Я думаю, еще меньше будет. ესეთი ვითარება. А, вот эта штука. А, мы можем не открывать еще, да? Просто ложишься и ебать, кайф. Не, нормально было. Прикольно. И первое Да? нормально, это хорошо. ეს ჩვენი ნუ ბარბას მე ცოტა. Только вода, сучки. А это что? ეს რა? Это маски, что ли? А, что, пожар, просто. აო. А что ты воду включил, чтобы не слышно было? Ну, типа, да, это культурно как. Ебать. აუ, რა ხო არის რა? Я так видел, когда девочка ходила. Я тоже так делал. Я, кстати, я всегда так делаю. მოკლედ, მეგობრებო, გამოვედით საჭმელად. ხო და აქ სასტუმროს გარშემო არის სავაჭრო ცენტრი. ხო და რამეს ვიპოვით შევჭამთ და დაახლოებით ერთ საათში გვაქვს ჩვენი აუზის დრო აუზზე. აქ რაღაც ლიმიტირებული დროები აქვს აუზში რა. ნახოთ რა იქნება ეხლა რას შევჭამთ, რას ვიპოვით. ესე აქ განახებთ ეხლა აქ რა ხდება. დავუძახებთ დაულაგებელ ქუჩებს სახელად არტი. არტია მაშინ როცა ხელოვანი ხელს უბავს მთელ სუბანს. ვერ ვპოულობთ ვერაფერს. თუმცა ვიპოვით რაღაცას. ბიჭო, არ ვიცი რა მოყვე ვაფშე. ძალიან ექსპრომტად გადავწყვიტე რომ რა ვაფშე ვლოგი ჩემეწერა. ვინც არ იცით ეხლა ვარ თავიდან ბოლომდე მუსიკით დაკავებული. ვწერ ძალიან ბევრ ტექსტებს ჯერჯერობით. ტრეკებზე ვფიქრობ, თუმცა თავი უნდა შევაყარა ისე, რომ რაღაც კარგი მასშტაბური და ხარისხიანი გამომივიდეს. რავი, ვაფშე არ ვფიქრობდი, რომ კიდევ უფრო ვლოგს გადავიღებ ამდენი წლის შემდეგ. თუმცა აი ისიც რატომაც არა. თუ უყურებთ, ესე იგი დავამონტაჟე ისე, რომ საკაიფო ჩავთვალე, რომ დავდო. ხო და ტრეკებს ესე ელოდეთ ტიკტოკში ადრე თუ გვიან, ძალიან ხარისხიანს, განსხვავებულ საქართველოსთვის და წავიდეთ ეხლა ვიპოვოთ რამე საჭმელი. არტია როცა ხელოვანი ხელს უბავს თელს. მთები და ზეთანამედროვე ქალაქი. აქ ისეთ რაღაც ხეები. ამას უყურე, სად ვართ ჩემ? მანი გავაკეთეთ რაღაც მაფია აპ პიცაზე. ეს გამოიყურება. ნუ ხუთზე გადავიღო, არ ვიცი. ხო და რომ მოვაშეკვეთა განახებთ. ესეთი დვიჟუხა მოვიდა. აველოდებით პიცას. ჩვენი პიცა მოვიდა. ნახევარ მაგიდაზე. მოკლედ სახლში Паркуре. Вот он. Паркуре. ნახუი. ნახუი, ნახუი, ახუი. Еще раз. Дай. В чем за звуки? Давай меня засни. Дай. Вот так вот просто взять, с собой. ზათავა არც. Вот так вот сделать. ესე მივდივარ აუზ. ვარ კეთილი და სად მოხდი ყება ერთ ეჩება. წავედით. ეს არის ჩვენი აუზი.. ეს წყალი უნდა გადავიღოთ. Оно холодное? Да? Да, да. Блин, знаешь почему? Потому что она, ну, контролирует. Долбоёб, блядь. Всё, пошли. Это горячая, первая в горячую, да? Горячая? О, да, да. О. აი ესეთი ქედია. აი ესე თბილისზე, პროსტა ჯაკუზში ჩავედით ჯერ და მერე ჩამოვედით აქ და ცოტა ცივია, ეხლა ხეც განახებთ. გამოიყურება აუზი ქვარის ხეზე და ესეთ მაგარ ნოტაზე მეგობრებო მინდა გითხრათ, რომ 24 წლის ვარ რა და ვარ ჯვარკეთილიდან მასივში დავიბადე და გავიზარდე და ეხლა ვარ კორეიაში. აქამდე კიდე ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიყავი მხოლოდ იმის გამო, რომ ცხოვრებაში ცოტა უფრო მეტი მოვინდომა ვიდრე ჩემს გარშემო ადამიანებმა. სწორ ადამიანებთან მოვხვდი და ცოტა სხვანაირად წავიდა ჩემი ცხოვრება. ეხლა აქ ვარ და ძალიან მადლიერი ვარ უფლის, რომ ამ ყველაფერს მატარებს. ესეთ რაღაცებს ხედავს ჩემი თვალები, ესეთ რაღაცებს იცნობს ჩემი გული. და ამით იმის თქვა მინდა, რომ ჯეროდეთ უფლის, ჯეროდეთ თქვენი თავის, თქვენი არჩეული გზით და ყველაფერი გამოვა რა. აი მე რომ მიყურებთ კიდე თქვენთვის რაღაც მხრივ მაინც იყოს მოტივაცია, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბნელი თვისებიდან წამოვედით და ეხლა დღესდღეობით აქ რო ვარ და აი ამ ყველაფერს რო ვუყურებ და გელაპარაკებით, 100%-ით მარწმუნებს იმაში, რომ შეუძლებელი არაფერია. ყველაფერი ჩვენ თავზეა დამოკიდებული. მე მჯეროთ ჩემი. მადლობა რომ ვლოგს უყურეთ. ცოტა რაღაცებსაც გავამატებ ეხლა ბოლოში მუსიკაში და ეგ იქნება. ია. სამის ოთხი ისო ფიქრი მაწვებოდა თავში, თქვენ კი ისევ განხილვაში ხვდებით ჩემს ეროვნებაში. გზა ნეონს კიდევ ხელს და ჩემი რწმენით გაპატარებ წყალზე. Do you hear my voice shake გაუძიება step by step და თუ კი გესმის ჩემი ხმა, უბრალოდ ხოლო ჩემი რწმენით მოვედი მე აქ. თუ კი გესმის ჩემი ხმა, ეს იმას ნიშნავს, გზაზე სისხლი ტყუილად არ დამიღია. ია, მივუყვებოდი ქუჩებს და ვადგოდი ნაპირებს, მე ვიცნობდი ხალხს, რომლებიც მართავს მინებულ ქეხს. მე ვაჭერ ფერს გაზ და დინამიკებში ავფანხი ხალხს თამბად გაუბოლომდე ფეხს გასაფუწებას, ლოკი კვლავ ჩემს კლასს ხევს ბას ბიტები ბას ლაინ ფას აუძიებას მერე ისევ ბიტზე დგას აზრი ენერგი ხევს ბას აზრი ისევ კრიტიკული გარშემო კრიტიკა მიმიკა აზრი ისევ კრიტიკული მაგრამ ჩემთვის კრიტიკული არის უკვე ფინალური ფინალში მე განახებ რა სტილი ფინალში მე განახებ რა სტილებს მაქვს ეს ჩემი კოლეზე შენი ურბანი. აი ესე გამოვიყურებით ეხლა. დავიღალეთ ვანაობით, გინახავდით კადრებს. ვიხტუნავეთ. Сегодня хороший день, очень хороший день. Исторический день. ხო და ეხლა მივდივართ ნომერში. ვიბანავებთ. ჩამოვალთ მაღაზიაში რაღაცებს ვიყიდით. დილის 5 საათზე გვაქვს მატარებელი უკან ჩვენ ქალაქში. ხო და ვიბანავებთ იქეთ-აქეთ და მაღაზიაში ჩამოვალთ, მაღაზიას დაგათვალიერებინებთ და ხვალ ჩაგერთვებით მატარებელს. დილა მშვიდობის მეგობრებო. მოკლედ, კაი ხასიათზე ვარ, იმიტომ რომ ვლოგს ვამონტაჟებდი და კარგი გამოვიდა ამ პატარა ბიჭუნებს იცინათ. ეხლა არის დილის 5 საათი. აი აქ არის ვაგზალი, აი აქ და უნდა გავემგზავროთ რა, 45 წუთი გვაქვს სულ დარჩენილი. ხო და ეხლა უცებ ჭახ ჭუხ ჭახ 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 ჩავლაგდებით და გავემგზავრებით თიდოქში. მატარებლიდან დაგემშვიდობებით peace. მოკლედ ძმებო, მატარებელში ვართ. მივემგზავრებით უკან. ვინც ამ მომენტამდე უყურეთ, მადლობა ყველას დროის დასმობისთვის. იმედია სახალისო გამოვიდა. და სამომავლოდ გავაგრძელებ თუ არა, არ ვიცი ეს.. რაღაცნაირად ისე მოვიდა თავისებურად და მომინდა გაგიზიაროთ. ჯანმრთელობას გისურვებთ, უფალი გფარვდეთ და აბა თქვენ იცით. მალე სიახლეებით დაგიბრუნდებით აუცილებლად. სიყვარული..